საღამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები ტაროს არხზე და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა და ჩვენ გავშლით ოშო წენ ტაროს. ასე თემაზე, რა ადამიანია? საინტერესოა, ხო? აი დავუშვათ ჩაფიქრებული პიროვნება, ჩვენ გვგონია ასეთი და სინამდვილეში არის ისეთი. ან და გვაინტერესებს თუნდაც როგორ ადამიანთან გვიწევს ცხოვრება, ან როგორი ადამიანი გვიყვარს, როგორი ადამიანი მოგწონს და ასე შემდეგ. ჩაიფიქრეთ პიროვნება. და მე სამ ვარიანტად გავშლი ტაროს კარტს, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. აი ეს იქნება თქვენი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე, თქვენ ორნი. მესამე, მისი გარეგნული თვისებები. მეოთხე, მისი შინაგანი თვისებები. მეხუთე, მისი სული სისუფთავე. მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი შეხვედრა. და მეშვიდე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში სასწაულად გრძნობთ თავს. უბედნიერესად, შეიძლება ითქვას, რომ აი ცაშიფრინავთ ბედნიერებისგან. მეორე, თქვენ ორნი. ზოგადად ეს ურთიერთობა თქვენ ორივესთვის არის დიდი გამოცდილება. ორივე სწავლობთ რაღაცას, ერთმანეთთან ურთიერთობას, ადამიანურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე. რაღაცა გზადაგზა რაღაცა პრობლემებიც შეხვედრიათ და ერთად გაგივლიათ ეს პრობლემები. ესეც ერთგვარი გამოცდილება თქვენთვის ორივესთვის. მესამე, მისი გარეგნული თვისებები. აბა ნახოთ. მისი გარეგნული თვისებები. ეს პიროვნება ძალიან, იცით როგორია, მოწესრიგებული, წესიერი. ძალიან კანონმორჩილი. მეოთხე, მისი შინაგანი თვისებები. აბა ნახოთ, მისი შინაგანი თვისებები. იცით, აი ეს ასეთი მისი ბუნება, ასე ვთქვათ, მისი ეს წესიერება, სულის წესიერება, ხო? ცოტა არ იყოს მას გამუთმებით სტრესში ამყოფებს. სტრესში, რომ აი რაღაცა დღევანდელ ყოფაში, ხო, აი ასეთი ადამიანი ცოტა არ იყოს სულ დაძაბულია. მეხუთე, სული სისუფთავე. ნახოთ, აბა ამ პიროვნების სული სისუფთავე. სული სისუფთავე, იცით როგორი პიროვნება? ძალიან მეამბოხე ადამიანია, რომელიც ვერ იტანს უსამართლობას. როგორიც თვითონ არის, ხო? აი ისე ითხოვს სხვისგანაც, რომ აი ესეთები იყვნენ მის მიმართ. აი ესეთი პიროვნება. მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა იყო ყველა ასპექტში, ყველა მიმართულებით საჭირო და აუცილებელი. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს ურთიერთობა არის ტაროს მხრიდან მოწონებული და სამყაროს მხრიდანაც ხელდასმული, რო იტყვიან
და დიდი პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის, თქვენი დაოჯახების და როიტყვენ აი ჰარმონია, სრული ჰარმონია თქვენ ორს შორის. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ძალიან მესიამოვნა ეს ინფორმაცია, ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი წვილი ხართ, ვისაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია. და მინდა გესურვოთ ყველაფერი კარგი, სიკეთე და ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. მეორე ვარიანტი. როგორი ადამიანია? აკითხებით ოშო ზენტაროს, როგორი ადამიანია? პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე, თქვენ ორნი. მესამე, მისი გარეგნული თვისებები. მეოთხე, მისი შინაგანი თვისებები. მეხუთე, სული სისუფთავე. მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი შეხვედრა. და მეშვიდე, როგორ ხედავთ ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავთ ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში ბედნიერად გრძნობთ თავს, ძალიან მშვიდად, ძალიან კარგად, ძალიან ჰარმონიულად. მეორე, თქვენ ორნი. თქვენ ორნი შესანიშნავი ტანდემია, ასე ვთქვათ. გამორიცხული არ არის, რომ თქვენი ორსულობა, ფეხსიმობა უფრო სწორად დაიწყოს, ასე ვთქვათ, ფეხსიმობა ჩანს ორ შემთხვევაში ამ ურთიერთობაში. რაც ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. მისი გარეგნული თვისებები, დავოდება. მისი გარეგნული თვისებები არის ძალიან სანდო პიროვნება, თავისუფლად შეიძლება რომ ენდოთ. მეოთხე, მისი შინაგანი თვისებები. ის არის გადაღლილი ამ ეტაპზე, ცოტა ემოციურიც არის და დაცაბული. მეხუთე, სული სისუფთავე. მისი სული სისუფთავე. ეს არის პიროვნება, რომელიც კიდე ბოლომდე ვერ ამჟღავნებს თავის სულს, თავის ხასიათს, თავის შესაძლებლობებს, ხო გესმით? არის, იცით რა არის, აი თავისუფლებას მოკლებული, სულიერ თავისუფლებას მოკლებული ადამიანი. არ ვიცი, ალბათ ასეთი გაზრდილია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ ბავშვს, როგორ გაზრდიან მისი მშობლები. თუ ბავშვს ყველაფერს დაუშლით, ხო, ის გაიზრდება, რომ იყოს დაკომპლექსებული. ის არ შეიძლება. და ეს ადამიანი სწორედ აი ასეთი ჩანს, აი ესეთი გაზრდილია. რაღაც აი წესებით, რაღაცა წესჩვეულებებით, რაღაცა წესრიგით, ზედმიწევნით მოწესრიგებული ადამიანი, გესმით? ზედმიწევნით მოწესრიგებული. მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი შეხვედრა? თქვენი შეხვედრა იყო აუცილებელი და ძალიან კარგი, რომ შეხვდით. მეშვიდე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. ტარო თქვენს ურთიერთობას ხედავს რაღაცნაირად სიყალბეთ, აღიქვამს სიყალბეთ. არ ვიცი რატომ რა ხდება აქ. რაღაცა არის იყალბე რომელიღაცის მხრიდან. რომელიღაცა მხარე არ არის გულწრფელი. აბა ნახოთ, რას გვეტყვის კიდევ ამასთან დაკავშირებით, რისი თქმა უნდა ამ კარტს. ხო, იცით რა არის, აი თითქოს რაღაც თვისებები თქვენთვის, ორივესთვის მიუღებელია. რაღაცა არის თქვენ შორის, რაც მიუღებელია თქვენთვის, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან მშვიდობიანად მოგვარდება, ან დიალოგის სახით, ან ურთიერთობის გაგებით. ყველაფერი მოგვარებადია. ეს ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა, რომ თქვენ ამასაც დაძლევთ. ეს იყო მეორე ვარიანტი.
იშლება ოშო ცენტარო და ჩვენ ვსაუბრობთ როგორი ადამიანია რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში აი ეს იქნება თქვენი თქვენ ამ ურთიერთობაში პირველი მეორე თქვენ ორნი მესამე მისი გარეგნული თვისებები მისი შინაგანი თვისებები სულის სისუფთავე სულის სისუფთავე რამდენად საჭირო იყო თქვენი შეხვედრა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას აი ესე ვნახოთ პირველი თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენ ამ ურთიერთობაში ძალიან კარგად გრძნობთ თავს შემოკარგო ძალიან კარგად მეორე ჩვენ ისაა თქვენ ორნი ისიც როგორი ურთიერთობაა ეხლა ვე გეტყვით დავიხმაროთ აი რაღაცას რო სწავლობთ თან იცი ამ ურთიერთობით რაღაცას თითქოს გაცნობა რაღაცას სული სიღრმეებში ჩაწვდომა რაღაცა ესეთი ურთიერთობა ერთ შესწავლის რაღაცა ტრანსფორმაციას განიცდის თქვენი ურთიერთობა ხანდახან კონფლიქტური მესამე მისი გარეგნული თვისებები მისი გარეგნული თვისებები არის ძალიან მორჩილი ადამიანი ძალიან მოყვებად რიტყვენ თქვენს ნებაზე და აგრეთვე არის ჰუმანური ადამიანი შვიდი შემდეგ მეოთხე მისი შინაგანი თვისებები აბა ნახოთ მისი შინაგანი თვისებები ო რა ხდება მისი შინაგანი თვისებები შინაგანი სტრესი აქვს რაღაცნაირი შინაგანი და ცოტა რაღაც ემოციური ზედმიწევნით და ნევროზულად ემოციური ადამიანი რატო მეხუთე სული სისუფთავე მისი სული სისუფთავე არის ძალიან კეთილი ძალიან ჰუმანური ადამიანი აი რო იტყვენ სულს რო ამოიღებს გულს რო ამოიღებს და აი რო მოგცემთ აი ესეთი ადამიანია არ არის ზუნწი არის ქველმოქმედი მეექვსე რამდენად საჭირო იყო თქვენი შეხვედრა ზოგადად თქვენი შეხვედრა სამყაროდან ეს არის ხელდასმული ურთიერთობა არის ძალიან რო იტყვიან საჭირო იყო თქვენი შეხვედრა დიახაც და როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეს არის ურთიერთობა რო იტყვიან მრავალმხრივი ურთიერთობა და სხვადასხვაგვარად არ არის მარტივი არ ვიცი თქვენ ორივე თუ რომელიღაცა ცოტა რთული პიროვნება იცით როგორი აქ გამოჩნდა ჰუმანური ადამიანი კეთილი კი ბატონო მაგრამ აი აქ ნახეთ მისი სულის სიღრმეები არის ცოტა სირთულეები მისი ემოციები მისი ნევროზულობა ცოტა ეს არ მომეწონა მაგრამ მთლიანობაში ეს ადამიანი არის კარგი პიროვნება ხო, აი გავშალეთ სამი ვარიანტი და სამივე მომეწონა, სამივე იყო ძალიან ცივი პოზიტიური ინფორმაცია. და ვინც ახლა ამ გაშლას უყურა, მინდა გითხრათ, რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება არის სანდო. სანდო ადამიანი და თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად მასთან ურთიერთობა. ხო, აი ესეთი იყო ტაროს გაშლა, როგორი ადამიანია? ვისაუბრეთ აი ასეთ თემაზე ტაროსთან. მე გმაყფილი ვარ დღევანდელი ამ სამი ვარიანტით, იმიტომ რომ ძალიან მშვიდობიანი ინფორმაცია მოგაწოდეთ.
ხო, აი ესე შემოკარგებო. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ, რაც ძალიან აუცილებელია, ვინაიდან თქვენ მიღებული გაქვთ ინფორმაცია, რომელიც ერთგვარად იქნება თქვენთვის გაფრთხილება, ხო გესმით, გაფრთხილება. ეს ძალიან კარგია, მინდა გითხრათ, ტარო ასე ჩვენ ძალიან გვეხმარება. ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი გაშლა მივახლოთ დასასრულს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრაში.